Informația ce ai limocalat care vii susma. Premier ministru, mai este arăsuri efti Israelia. Dezinformația asta merită să o cunoști mișcăluvani gamut ceva, răsăt și ad mimartamen, rata gamut o licnăs, să zică tu primi azris polarizat, zahali se bulicnăs situri se ina de extremismi, răsăt ce utilia da azianos democratului procese vida și am tiros matu martin doba. Საქართველოს სტაბილური დემოკრატიის განვითარებისთვის ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს კი წარმოადგენს ეთნიკური უმცირესობის უფლებების დაცვა და მათი ინტეგრაცია. შესაბამისად, სახელმწიფო მინისტრის აპარატის აღნიშნული ინიციატივა ამ ტრენინგ პროექტისა მისნად ისახავს ამ სფეროში ჩართული აქტორების ცნობიერების შემდგომ ამაღლებას დეზინფორმაციასთან ბრძოლის და მისი პრევენციის თვალსაზრისით. Ძალიან საჭირო ღონისძიება იმართება დღეს ბორჯომში, სამსაჯავახეთში, და რომელიც ეხება იმ პრობლემებს, რაც გამოწვეული არის ყველანდელ ტექნოლოგიურ ინფორმაციულ სამყაროში დეზინფორმაციის და პროპაგანდის მოძღვრებით. Ak am შემთხვევაში ალბათ ყველაზე დიდი იარაღი რაც ჩვენ გაგვაჩნია ეს არის ცნობიერება ჩვენი მოქალაქეების მათ ცნობიერების ამაღლება და განსაკუთრებით რასაკვირველია ეთნიკურად მჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში საქართველოსი რადგანაც ალბათ უმთავრესი მიზანი ამ პროპაგანდისა სწორედ ხშირ შემთხვევაში ეთნიკური უმცირესობები გახლავთ. საქართველოს მთავრობისთვის მნიშვნელოვანია დეზინფორმაციასა და პროპაგანდის წინააღმდეგ ქმედითი მექანიზმების შექმნა. სწორედ ამას ემსახურება დღევანდელი პროექტი. ასევე მნიშვნელოვანია რეგიონებში ადგილობრივი ორგანიზაციების გაძლიერება, რათა მინიმუმამდე იყოს დაყვანილი დეზინფორმაციის ზეგავლენა ადგილობრივ მოსახლეობაზე.